მე მინდა რომ ახლა სანდრო ბოდიში რო გაწყვეტინებ, მაგრამ აი ხა გველოდება უკვე როგორც მატყობინებენ ჩვენი კოლეგა ვანა ბლიაძე, რომელიც დღეს გაგვაცნობს ძალიან ნიჭიერ, აი გამორჩეული ნიჭის მქონე ოსტატ, რომელიც უკვე მრავალი წელია კვერცხის ნაჭუჭზე თვის საოცარ საღდგომო კომპოზიციებს, აი დეტალებს ამ თემის შესახებ მოგიყვება ახლა ზოგ ლანა ბლიაძე. ლანა, სალამი და გისმენთ ყურადღებით. Ilan Shidovisia, megovreba, mogesalmobit tkvenda mivesalmobit chvens maqorebols, artgomis psqinvali dgresasstauli akhlodeba da kvertskhis suvenirebi upro da upro aktualuri khdeba. Ai nakhit rogori saintereso sanakhaoba minda gachvenot, es aris khelnaketi kvertskhi, romelits aris chveulebru standardul katmis kvertskhze gravirebis metodit gakhlat amotvifruli ai aseti silamaze. Bevri aseti gatavsebuli magidaze da tskhadia qolas dagointeresebs albat tu rogor ketdeba es qolaperi ra dros chirdeba, ra teknika da ase shemdeg rogorts წესი გრავირების მეთოდი თუ ინტერნეტს დავიყრდნობით და ინტერნეტ წყაროებს წავიკითხავთ, წერია რომ ჩინეთში მე-14 საუკუნიდან დაიწყო აი სწორედ ეს მეთოდი და შემდეგ გავრცელდა მსოფლიოში, თუმცა ჩემი სტუმარებია არც მთლად ეგრეაო, რთულია თარიღის თქმა კონკრეტულად. ამიტომ ბატონი გიორგი შოვნაძე მინდა წარმოგიდგინოთ, რომელსაც აი ასე მომაკითხე სახში და დილიდან მასთან ვარ, ის სამუშაო პროცესშია და ის დეტალურად მოგვიყვება თუ როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ კვერცხზე, ნუ ჩვენ ვერ გავაკეთოთ ეს ფაქტია, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი. სულ რამდენიმე ასეული სპეციალისტია, ვინც მუშაობს კვერცხზე. ბატონო გიორგი, მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობა, რომ დილიდან გმასპინძლოთ, თქვენ თან პროცესში ხართ და ის უფრო საინტერესო ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის. მოდით დავიწყოთ თავიდან. პირველ რიგში, რამდენად აქტუალურია სწორედ აი ეს მიმდინარეობა მსოფლიოში? ასოციაციაც არსებობს რამდენადაც ისე. რა თქმა უნდა, გაწევრიანებული ვარ ამ ასოციაციაში. სულ ახლახანს რამოდენიმე დღის წინ ჩემი ნამუშევარი განათავსეს ამ გამოფენის საიტზე, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი ამ ასოციაციას. აქტუალობაზე რა მოგახსენოთ, ძალიან მიმზიდველი და ძალიან ლამაზი ხელოვნება ეს, ასე რომ ვთქვათ, დარგი უფრო სწორედ ამ ხელოვნების. უპირველეს ყოვლისა სააღდგომოდ ხდება ხოლმე ძალიან ესეთი აქტუალური თემაა. ძალიან ბევრი ადამიანი ინტერესდება, ბევრი გამოთქვავს სურვილს სწავლების. Და რა გითხრათ, მისი ისტორია, მისი წარმოშობის ისტორია საუკუნეებს მოითვლის, თქვენ როგორც ახსენეთ მე-14 საუკუნეში, მაგრამ ზუსტად მაინც არავინ არ იცის, შესაძლებელია გაცილებით უფრო ადრე წარმოიშვა. თუმცაღა მე როგორც ვიცი და ისტორიული წყაროებიდან მაქვს ამოკითხული, ერთ-ერთი ესეთი თიკუნით ზედმეტ სახელით იმპერატორი იყო ყვითელი იმპერატორი ციშინ ხუანდი და აი მისი მმართველობის დროს მედიცინა, განსაკუთრებით ხელოვნების აი ესეთი დარგები, იშვიათი დარგები უფრო განვითარდა, უფრო დაიხვეწა და იმის მერე გავრცელდა მთელ მსოფლიოში, თითქმის მსოფლიოს ყველა კონტინენტზე არსებობს ამისი ასე რომ ვთქვათ სპეციალისტები, მაგრამ რაოდენობრივად ძალიან ცოტა ვართ. Ivan, აუცილებლად უნდა ვიკითხოთ თქვენზე პროფესიით, ბატონი გიორგი, გახლავთ მასაჟისტი, რამდენადაც ვიცით, როგორ აღმოჩნდით ამ ამბავში პირველად, სად აღმოაჩინეთ, როდის აღმოაჩინეთ? 15 წელია დაახლოებით, რაც დეკორატიულ კვერცხებზე მუშაობს და არ არის მარტივი, ხო ეს? როგორ ისწავლეთ? მოდით თან თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ, თან ვისაუბროთ, რომ აი ამ ცირე დროში მოასწროთ, რომ ჩვენს მაყურებელს ვაჩვენოთ. საქმე იმაშია, რომ როცა მუშაობ მასაჟის სპეციალისტი, აუცილებლად გესაჭიროება ძალიან ესეთი წვრილი მოტორიკა ხელის და ასე რომ ვთქვათ, შესაძლებელია რომ ამითი ხელს ვავარჯიშებდი. თუმცა პირველი ჩემი ცდები და პირველი ჩემი ასე რომ ვთქვათ გაცნობა ამ ხელოვნებასთან, ეს მოდის უფრო ადრე, სკოლის დროიდან ესეთი სპეციალური ჟურნალ გაზეთები გამოდიოდა ახალგაზრდებისთვის, სადაც ერთ-ერთ გვერდზე აღმოვაჩინე ძალიან პატარა სტატია ჩინელ მოხუძე, რომელიც წვიდა და კვეთდა აი ამ კვერცხის ნაჭუჭს. Ну, დავინტერესდი, როგორც ბავშვებს ჩვევიათ, ცადე, არა ერთი, ორი და ათეული კვერცხი გამიფუჭდა, გამებზარა, გამიტკდა, მაგრამ ну, როგორც იქნა, დაუხვეწე და საბოლოო ჯამში აღმოჩნდი აი ამ ასოციაციის საიტზე გამოფენაზე. ძალიან კარგი, აი საოცარი ნამუშევრებია, მართლა არ ვიცი რომელი მაჩვენო ჩვენს მაყურებელს, აი ესეც როგორ რთულია, ეტყობა. ეს არის ფილიგრანის მეთოდით გაკეთებული კვერცხის ნაჭუჭი, ანუ საიველირო, მე ეს ჩემი ასე რომ ვთქვათ ნოვაცია, საიველირო მეთოდით
დავამზადე ეს მართალია ახლა ფაბერჯეს ვერ შევედრები, მაგრამ როგორც ასეთი, მე როგორც ვიცი, ასეთი რამ სოფლიოში არავის არ აქვს გაკეთებული. ძალიან ლამაზია. ბატონო გიორგი, რა გზას გადის კვერცხი, ვიდრე აი ჩვეულებრივი ფათმის კვერცხისგან აი ასეთი კვერცხი გახდება? სანამ მოხვიდოდით, მე უკვე ეს კვერცხის ნაჭუჭი მოვამზადე, იმიტომ რომ დიდი დრო სჭირდება. უპირველეს ყოვლისა უნდა გაირეცხოს, გაიწმინდოს კვერცხი. შემდეგ ხდება დეზინფექცია. Nu, თავიდან ავიშოროთ, ავიცილოთ ნებისმიერი ინფექცია, შესაძლებელი ასეთი რამეც მოხდეს. Შემდეგ ამ კვერცხის ნაჭუჭიდან, შიგნიდან, იცით ხომ, აი membrana რო აპკი. აი იმის ამოღების საიდუმლო, ასე რომ ვთქვათ, ამოხსენი რო იტყვიან. ხო, ბევრი მთხოვდა, წერდა სოციქსელებში რომ გვასწავლე როგორ, მაგრამ რა თქმა უნდა არ გავცემ ამ საიდუმლო. ხო. Da, საბოლოო ჯამში შემდეგ უკვე ხდება აი ესეთი კონტურის დატანება, დახატვა, რომლის შემდეგაც უკვე ვაწარმოებ აი ესეთი ბორმანქანით მუშაობას. ზოგი იტყვის რომ ადრე ძველ ჩინეთშიო სათქონდათ ესეთი ბორმანქანები, იყო ესეთი ჩვეულებრივი ფოლადის მახათისებრი ან სხვა რაღაც ამის მაგვარი მეტალის ლითონის ინსტრუმენტები, რითაც ჩხაპრიდნენ, კვეთდნენ და არა ნაკლები და მე ვიტყვი, მე ზღვაში წვეთი ვარ იმათ ნამუშევრებთან შედარებით, ასე ვთქვი. ბატონო გიორგი, ეს გადამჩენია რომ წარმატება გისურვოთ, ეს საოცარი ნამუშევრები ნამდვილად მისი შექმნა არ არის მარტივი, ასე რომ ბატონო გიორგი არის მაგალითი იმისა, თუ რამე გინდა გააკეთე ყოველანაბლად, რადგან აი თითოეული ხელსაწყო მისი გაკეთებულია. გემშვიდობებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ.